Alors, prosta, vissza sa martwe, prosta, vissza sa martwe, mitchaila. Prosta, vinuda ga martwe. Prosta, vissza ga umede ga martwe, vissza sa martwe. Chen ara vinar ga sa martwe, vissza sa Nikolo sa sa martwe, rak, is gori, chegi, te se poike, chegi. Nikolo, Nikolo za sa martwe, chegi. Nikolo za sa martwe, chegi. Nikolo za sa martwe, chegi. Sa sa martwe mobzandeba, tchovt adget pechsu. Meti dardi ara va qiqlara ro ay Nikolo sa modri pechsu, va ime. Chene shindeba. Uzena esi mobzandeba. Vaime, uzenaeso, genatsvalet kven. Kven genatsvalet, ai uzenaesi, rabara. Deda, rogori putkuna bichia, rogori sarse pirisakis, mara, rogori kargi sakis. Gamarjoba, uzenaeso. Tsismari. Gamarjoba, mogizanabit. Ավիդր ես ես ամարդլոս դավից էտ դեմա ինտերես էպ սադարյան նապիցնիմ սաջուլնի։ Բատոնում ոս ամարդրել ու չէ լեպա մետիտոն մի վեցի ացի լեպա նապից սաջուլ էպս։ Դրամիս ես մի էցի տացի լեպա նապից սաջուլ էպս։ Թորմետի նապից իմ սաջուլ դեն ատիկու ամիս խոպիլի կմարի դա, մի կրձոյուլի մի կնեպ ոտեն մի ոտա։ Դվինայի դան սասամարդլո նեպա բոծիլի է, կանի խիլեպա սակմ է սամմաս սամոս դա թրամետի ոջախուրի կոնպլիկտի։ Բատոնո մոսամարդլը, բատոնո ադվոգատո, մոծ մեհեբո, բատոնո Նիկոլոս, կալ բատոնո ծիսմար։ Բատոնո, մինա աղնիշտով ես տուկեն է ձալիան կարգատիցի դետ չեմ զեղուկ է տեսատրով, այս բինա ռոմել զետաց ամծուչի սադահոտ հեմա, այս մեկ ութնիս մե սիսխլի սամարդրիս կոտեկսիս ասոզտամե խուտ է բատոնում պրոքուրորով, մե մինդա մոգախսենոտրով արսեպուլի սակմիս թանախմատ բինա ռոմելի ծարի սադավով, ռոգործ մոգեղսենեպատ ես բինա իխո շետենիլի քործ ինեբանդ է։ Դա շեսապամիսատ Սամուկալոքո կոդեքսիս որաս որմոց դա մեխութ է, դա որաս որմոց դա մերվ է, բետա գև կեպումկտեմիս թանախմատ, այս կոլապերի ատկմանունդա չեպա բատոն Նիկոլոս, թավիշտավատ քործինեպիս ասլի ռոմելից Կանաչենիս կամոսատանում։ Արա, արա, սասամարդլո գադիս խոտից, ոտիտ։ Բատոնում ոսամարդլը, կալ բատոնոց իսմարի։ Բատոնո, ագեր բա գախլամարդ բատոնո չեմ, հա։ Հատ չեք։ Բատոնո, թկիտ ռոմիտ ուի ծիմախլես, պխոլոտ ծիմախլես, դա առապեր ծիմախլես գարդով, դայպից է ծասամարդլոս սինաշեմ։ Վիտ ուի ծիմարդլես, մխոլոտ ծիմարդլես, դա ուելապեր ծիմարդլես գարդա, ա Արգատ ծանդեպոտ է, ամնոբելում է, միդիմ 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 է, միդիմ
რა მაქვს, როგორი შეძენილი მაქვს ყველაფერი, რა ოჯახის ქალი ვარ. ყველაფერს ერთად ვიძენდით მე და ნიკოლოზი. ყველანაირად გვერდში ვედექი ნიკოლოს. ყველანაირად. ხან იქიდან მიუდექი ამ ვაჟ ბატონს, ხან აქედან მიუდექი, ხან უკნიდან, ხან წინიდან, ხან ზევიდან. ხო, მაპატია ისა. ხო და, რა ვიცი, აქეთ იქით ამას უნდა შეუტანდო სარჩელი. რო აი ეს რაღაცა შეურაცხყოფებს მაყენებდა.
Ագետ մաքս սարջերի շեմոսատելի, կիվատորով։ Ակու շելիմա դա կոնգրետ է շեուրածքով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 ածք Ամորի դեր եստոնաշի դամպատիժի սատմի։ Դամպատիժի, խո, իղոս, կեն, հատոմաց է, սիմպատիորի կացիկա չյեն էր լոգ է միգավ։ Համարաս պամլու դակպատիժով։ Արա, նու դա ուշատ, իղոս համարատ, կեն միր չեմ նիխատ, մերի եկիտան գամովի Սխարամ եմ կիցեմ ուլեմա դուր գավուտ կալբատոնոցիս մարի։ Կիվատոնո, մաքս, այի համաքս էխլավի գաչուեն եմ, նիրտ կիցեմ ուլեմա, մաքս այուդիո չանած էրի։ Ակե, բագ երխա Նիկոլոս, չարտո։ Պլեի, պլեի ունդա մագաս։ Պլեի Սասամարդլո գատիս խոտից ուտիտ, սուլ խոտից ուտիտ կարանում է։ Նիկոչ, չէ ծոտ այմ աս կենի, աղացատ բուտ։ Նախավ է, խախնի ուտ, խախնի ուտ, Նիկոլոս է խար, կարգի, ծիսմարի, կարգի եխմա, կարգի, սադավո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 վ
წინაშე გაწარსდგება მოწმე გონერით კლაპაძე. Უკაცრავად, უკაცრავად. უკაცრავად. სასამართლო რაღაცა მოწამლა. რა ვიცი ხა თუ ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ რა ვიცი ხა ჩემი აზრით უნდა შერიგდნენ ხა ნიკოლოზი და ცისმარი ჩემცაც კარგი იქნება ხა ეგ ამბავი იმიტომ რომ სახში რა ვიცი მაინც ხა ქალი საჭიროა რა ბატონო მოსამართლე თქვენც ისით რომ საჭიროა იქ იქ სარეცხის გარეცხვა მინდა იქ ჭურჭლის გარეცხვა საჭმლის მომზადება დაბანა გაუთავება და კაციც საჭიროა ბატონო მოსამართლე ხა იმიტომ რომ რაღაცა რომ გამიფუჭა ან შტეფცელია შეძლებელი ან ნატურა დასაჭერი А батоно за часа стоит, а батоно гонери ერთი წამოდის. А მე მაინტერესებს ერთი რამ. დიახ, დიახ. თქვენ პირადად ვის მხარეს ბრძანდებით? აქეთ მხარეს თუ აქეთ მხარეს? ბატონო მოსა, მე ვარ სიმართლის მხარეს, სიმართლის მოყვარული კაცი ვარ, მთელი ჩემი ცხოვრება რაც მიცხოვრია სიმართლეში მიცხოვრია რა. თქვენ თუ იტყვით ბატონო მოსამართლე რომ ცისპარია მართალი, რაზე საუბარი შემოვილოს ჩემი და ვიცოლი იყო ბოლო-ბოლო ჩემი, იყოს მართალი ეს იყოს ამის ხარჯზე. თუ იტყვით რომ ნიკოლოზია მართალი, კაცები ვართ, რაზე საუბარი ხა? ნიკოლოზია და ეს. ბატონო მოსამართლე, ბატონო მოსამართლე, ბატონო ნიკოლოზ, ვაპროტესტებ მოწმე გონერი ტყავლაძე აშკარა ტრაქს ათამაშებს. პროტა ვის ვის ტრაქზია საუბარი და პაპი ჩაიგი და გამაჭი. ტრაქი არ გამიწევია პროტა. ვის ტრაქზია ტყავლაძე? ვინა თამაშებს? პროტა ვინა თამაშებს? მითხარით და ყარ. შემშალოდ არ გადამდგარი. რა არის მართალი? რა არის მართალი? იმის საქმის ამომხები აღარ მომწონს მერე დაგელაპარაკები ხა ნერვები არ მომიშავს დავჯდები. იმისათვის რომ განსაზღვროთ თუ ვინ რას ათამაშებს სასამართლო მიდის განაჩენის გამოსათან. იყავით ბატონო მოსამართლე ჩვენ გავალთ კაცო თქვენ გავალთ.
Nicolas, Zedas, Homatko, Nicolas.